ეს თემა, რა თქმა უნდა, ძალიან აქტუალურია და სწორედ ახლა ეს პერიოდია წლის, როდესაც კიდევ უფრო აქტუალური ხდება სახალხო დატვირთვის დღეებში. სახალხო დატვირთვის გამო. მაგრამ ახლა მე მინდა თქვენ შეკითხოს უპასუხო პირველ რიგში. როგორც წესი დამოკიდებულება მაინც ყალიბდება ხოლმე რომელიღაცა კონკრეტული ჯგუფის მიმართ, ნივთიერებათა ჯგუფის მიმართ. მაგალითად, ოპიოიდებზე დამოკიდებულება, მაგალითად, ალკოჰოლზე დამოკიდებულება და ასე შემდეგ. თუმცა ძალიან ხშირია და ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ხშირად ხვდებით ამას და ეს არის ცალკე დიაგნოსტიკურ ერთეულადაც აქვს ჯანდაც მსოფლიო ორგანიზაციას გამოტანილი, ეგრეთ წოდებული ხალხისთვის რო უფრო გასაგები იყოს პოლინარკომანია, რასაც ჩვენ ვუწოდებთ სხვადასხვა ფსიქოაქტიური ნივთიერების და ნარკოტიკული ნივთიერების ერთდროულ მოხმარებას. რაც გულისხმობს რას? რომ ან ერთდროულად მოიხმარს ადამიანი სხვადასხვა ჯგუფის ნივთიერებებს, ან ერთი ნივთიერების მოხმარებიდან გადადის მეორე ნივთიერების მოხმარებაზე და აქ უნდა კიდე შემოვიტანო ერთი ფაქტორი, რომელიც არ ეხება თვითონ ნივთიერების მოხმარებებს, მაგრამ ეს არის ეგრეთ წოდებული ადიქტიური ქცევა, ანუ დამოკიდებულება, ქცევითი დამოკიდებულება და ყველაზე მეტად ეს არის პათოლოგიური აზარტული თამაშები. ანუ ძალიან ხშირად ალკოჰოლ დამოკიდებული ადამიანი აზარტული მოთამაშე ხდება, ნარკო დამოკიდებული ადამიანი, თქვათ, როდესაც ძალიან ხშირად როცა მას საშუალება არ აქვს, თქვათ, ხელმისი აწვდომობა არ აქვს, ან მან შეიძლება მკურნალობაც კი ჩაიტარა, არა, ოღონდ ეს მკურნალობა თუ არ არის სრული, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკური დამოკიდებულება მოიხსნა, ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც ის გადადის ალკოჰოლ დამოკიდებულებაზე, ალკოჰოლის ჭარბად მიღებაზე, პარალელურად შეიძლება ეგრეთ წოდებულ გემბლინგზე, ანუ აზარტულ თამაშებზე, და შეიძლება მოხდეს ერთდროულად ან მორიგეობით, ასე ვთქვათ, გარკვეული ჯერადობით, რა ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ თვითონ მექანიზმი არა ამ სხვადასხვა დამოკიდებულების არის პრაქტიკულად ერთი და იგივე. ის რომ ეს სხვადასხვა ნარკოტიკული ნივთიერება იწვევს აი ამ სიამოვნებას, იწვევს შფოთვის მოხსნას, იწვევს აი ამ დისკომფორტის მოხსნას, რაც ამ ადამიანებს აქვთ ხოლმე ფხიზელ მდგომარეობაში, სწორედ ის განაპირობებს, რომ ერთი ნივთიერებიდან ხშირად გადადის ადამიანი მეორე ნივთიერებაზე.